გალბატონო ხათუნა, ხათუნა სამნიძე, გაძლევთ შენიშნას, დაბრძანდით თქვენ ადგილზე. დაატოვებინე დარბაზი ხათუნა სამნიძეს. მანდატოს თხოვ დაატოვებინე დარბაზი. შეიტანეთ ოფში ეს გადაწყვეტილება. დაატოვებინებ დარბაზი ხათუნა სამნიძეს. გააფორმეთ ეს ოფში. ხმაური და დაპირისპირება იყო დღეს პარლამენტის ხდომაზე, საიდანაც მანდატურებმა ოპოზიციონერი დეპუტატი ხათუნა სამნიძე გააძევეს. ოპოზიციონერი კოლეგის ხდომიდან გაყვანა მანდატურის სამსახურს შალვა პაპუაშვილმა სთხოვა. დაპირისპირების მიზეზი ისევ ოთარ ფარცხალაძის საკითხი და ეროვნული ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილება იყო. ნებისმიერი საკითხი, რომელიც აქ იხილება პარლამენტში, თუნდაც მესამე მოსმენით და რედაქციული ხასიათის განხილვის დროს, ეხება ამ ქვეყნის მომავალს, ხოლთან ხვდებით. და ამ ქვეყნის მომავალს პირდაპირ უკავშირდება ის, რაც ჩაიდინეთ გუშინ. კერძოდ გადაეფარეთ ყველა ნიშნები. კარგით, არ გაქვთ ამ საკითხზე ხო ატყობ და ნუ რა აზრი აქვს ამ ყველაფერს? ბატონო ნინო, თქვენ როგორ ფიქრობთ? საქართველოს ეროვნულმა ბანკმა გასაგებია, ნუ ეხა არ ცე კლოუნადად როცა აქცევთ თქვენ მანდატს, უბრალოდ დასცენით საკუთარ თავს და მეტი არავის. თავბატონო თამარ, თქვენ გუშინ აქ რაც იკადრეთ ტრიბუნასთან, ეგ კიდე სხვა საკითხია საერთოდ თქვენ და სხვა ქალმა ოპოზიციონერმა დეპუტატებმა და ეხლა რასაც აგეთ თქვენ ამომრჩევეს უბრალოდ დასცინით, მეტი აფს არ აკეთებ. სამნიძის სხდომიდან გაძევებამდე ნაციონალური მოძრაობის წევრმა თინა ბოკუჩავამ პარლამენტში ტრიბუნასთან მდგომ თავდაცვის მინისტრის მოადგილეს გრიგოლ გიორგაძეს ფარცხალაძის საკითხთან დაკავშირებით პოზიციის დაფიქსირება სთხოვა. პაპუაშვილმა მიკროფონი ბოკუჩავასაც გამოურთო, რასაც დარბაზში უმრავლესობის მხრიდან ოვაციები მოყვა. როგორც თავდაცვის მინისტრის მოადგილეს ფიქრობ, რომ გაქვთ პოლიტიკური ვალდებულება დააფიქსიროთ თქვენი არც არ ეხება საკითხს, სიტყვას კითხოს, ამიტომ კითხოს ვაჩერეთ. საკითხს არ ეხება, შესაბამისად კითხვა ჩამოვა. ხათუნა სამნიძეს თუ არ უნდა? როდესაც უმრავლესობას უხარია და ტაშს უკრავს იმას, რომ შეკითხვას არასმევინებენ ოპოზიციის წარმომადგენლებს, უკვე ყველაფერს ნიშნავს, რა გახარებს და რა გიხარია. თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი საუბრობს და გვესაუბრება საკითხზე, როცა ქვეყანაში უსაფრთხოების სამსახურიც კი აღარ მუშაობს და დასანქცირებულ ადამიანს გადაებარა მთელი უმრავლესობა 10 დღე და მერე უხარიათ მოქალაქე აღარ არისო. თქვენ ემსახურებით მთელი თქვენი ტაში. გასაგებია, კითხვა არ გაქვს, არ ეხება საკითხს, ამიტომ გავწყვეტ. პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან მიკროფონების გათიშვის მიუხედავად ოპოზიცია ცდილობდა განსახილველ კანონ პროექტებზე კითხვების დასმის შესაძლებლობა ეროვნული ბანკის თემაზე შეკითხვებისთვის გამოეყენებინა. როგორც კი ოპოზიციონერი დეპუტატები ეფესბეს აგენტობაში მხილებულ ფარცხალაძეზე საუბარს იწყებდნენ, პაპუაშვილი მათ ისევ მიკროფონებს უთიშავდა. თქვენ როგორც იცით, თქვენი ხელისუფლების წარმომადგენელი ბატონი ფარცხალაძე დასანქცირდა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ სხვადასხვა მიზეზებით, მათ შორის ერთ-ერთი თი რასაც ის ლობირებდა, ეს იყო პირდაპირი ფრენების აღდგენა რუსეთს და საქართველოს შორის, იმიტომ რომ ასე გაუადვილდებოდა მას რუსეთისთვის სანქციებისთვის თავის არიდების მიზნით ხელშეწყობა, შესაბამისი ეკონომიკური საქმიანობა და ამისტომ დასანქცირდა. ჩვენ გუშინ სახელმწიფო დეპარტამენტს ასაგები, მოგეთ არ ეხება განსახილველ საკითხს თქვენი დაზუსტება. არ ეხება, ნუ არ ეხება. მას შემდეგ, რაც შალვა პაპუაშვილმა ოპოზიციურ ფლანგზე წესრიგი დაამყარა ქართულმა ოცნებამ კანონ პროექტების განხილვა განაგრძო. გადავიდეთ საკითხებზე. დღეს წესრიგი მესამე საკითხი საქონლის საზღვარგარეთის დასახელებისა და გეოგრაფიული აღნიშვნის შესახებ მესამე მოსმენით მომხსენებელი ქალბატონი ნინო წილოსანი.